كارشخالي هيلاريز غاموكي كاليفورنيا شتاتشي شساد زلوات قالدي دوبا دايتس اسمسالو دنلي سابتخي شساخب امريكي شيرتي بولي شتاتي بيس خيلي سوبلي با موساخلي وبا سابتخي لبس شتورمي ميكسيك اس كويمو كاليفورنيا سناخيوار كونزوز داتق دا تاوسا شتيلويت اسكن غادا ادقل ديبا مارتالي شتورمي سيمز لاوري ميوت خدام ايرل كاتيغوريا دا شسوس تدا تونسا كاليفورنيا شيتس قالدي دوبي سابتخي كلاو شنر چونه بوليا موساخلي وبا ساكوب ساسمل تقالس داب ايرل ادي ساجيرو ابيس پرودوكت اب سيمارا گبس قالدي دوبي سريسكيا سان دييغو دان لوس انجلس ام دب ادقل بريوي خيلي سوبلي با موساخلي وبا სიფრთხილისკენ მოუწოდებს. როგორც მოსალოდნელია, შტორმი ჩვენ რეგიონს ხვალდილით დაატყდება თავს. მეტეოროლოგებმა შტორმის ტრაექტორიის შესახებ მომაწოდეს ინფორმაცია. ჩვენ გვითხრეს, რომ შტორმი უფრო სწრაფად მოძრაობს, ვიდრე გუში. მოსალოდნელია, რომ წვიმა ამაღამ დაიწყება. ძლიერ ქარს და ნალექის ყველაზე დიდ რაოდენობას ხვალ შუა დღიდან ველოდებით. როგორც ამ დროისთვის ვიცით, ქარის სიჩქარე 50 მილისაათში იქნება. დაიტბორება დაბალი რაიონები. საგანგებო სამსახურები მზად ყოფნაში არიან. თუმცა მე მოუწოდებ მოსახლეობას, მოერიდონ იმ სადაც წყალდიდობის საფრთხეა. არ გაიაროთ მანქანით დატბორილ ქუჩებში. სამაშველო რაზმები აქტიურად გაუწევენ მონიტორინგს რისკის ზონებს და მოახდენენ რეაგირებას მოსალოდნელ ინციდენტებზე, როგორიცაა ხეების წაქცევის შედეგად გამოწვეული შემთხვევები.